მე გული მტკივა, რომ ქართველი კაცი ესეთი გახდა. ძალიან გულსატკენია, ძალიან გულსატკენი. მე იმ დღეს არ უყურე ამერიკელებს. ამერიკელი არ მწვანე არც იცის რა არის ამერიკელი. და საქართველოს ქართველს ასე უკეთებ? მე ვერ წამოვიდგენ. და ფასები, საოცრება, საერთოდ საქართველოს საერთოდ ჯერ რას გავს რამე? სირცხვილია, რო დადიან ჩლოპანცებით ფეხებს და რა დაემართებათ კაცმა არის. გუშინწინ შულო დავინახე შავი კოპლები. დედა რა არის ეს შავი კოპლები, ვიფიქრე. რა არის? მთელი კინო საქართველოს გადავედი თამარ მეფეზე კოპლები, მეთქვი მოგვწამლა ვიღაც. თურმე ჟუაჩკები ყოფილა. აი სირცხვილი არ არის საქართველოში ასეთი ქვეყანა, ასეთი ქალაქი იყო ეს? მე ვერ წარმომიდგენია. რას აკეთებს მთავრობა? რას აკეთებს და გვაქცევენ და გვამხობენ. რა ეს ჟუეჩკები ბავშვი ხომ და მე არ ვიყავი ბავშვი, წამე დავყვდი ის რა ხდება. მე მტკივა ყველაფერი, ქუთაისი რას გავს? თბილისშიც უკვე თბილისში ვარ ისე. ესე თაობა მოდის არ ვიცი რა. და ეგეთ ბაზარში ეხა შევედი და გნობიერ ვერ მოხვარშო შვილი. კონა ერთი ორი ძირი ტქინზი ღირს ლარი. არ ეყოფა ლობიეს, ნახევარ კილო ლობიას არ ეყოფა. და მეუბნება ვერ მოვიწიეო. მე მეუბნება ვიყიდე 15 ლარი მივეც კილოში. შეგა რატო იყიდე? მაშინ მოიწიე თუ გინდა შრომა. გაგიჟდა ხალხი ქათამმა წყალი დალია და უფალს შეხილი. ესენი არ უყურებენ უფალს.